თამუნა არჩემაშვილი, 22 წლის, სწავლობ სამედიცინო სახელმწიფო ინსტიტუტის თანაარსებულ კოლეჯში. Вар მესამე კურსის სტუდენტი. Სამედიცინო ინსტიტუტიდან გამანაწილე საფთიაქში, სამთიან პრაქტიკას გავდივარ საზაფხულოდ, რომ მოგს მოცემული ამისათვის. Ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე ხალხთან ურთიერთობის, რომელიც პასუხისგებლობა, რომელიც შრომა. Სამსახური ხელსწავლაში არ მიშლის, ვინადრადგანაც თითქმის დამამთავრებელ სტადიაში ვარ სწავლის, პირიქით მეხმარება სამსახური, რომ შემდეგ უფრო გავიღრმავო ჩემი პროფესია და უკვე როგორც კვალიფიცირებული ფარმაცევტი ისე დავიწყო მუშაობა. Ахтан Гвергашвили, 20 წლის. Თბილისის ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ზუსტად სამედიცინო მეცნიერებათა ფაკულტეტი, მესამე კურსი. მე ვარ ნატო პაველაშვილი, 21 წლის. სწავლობ ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჰუმანიტარულ ფაკულტეტზე, ისტორიის განყოფილებაზე. Меня зовут Алексей Иванов, мне 23 года, я работаю в фирме Мишен Электросервис. Эту работу я нашел в интернете, пришел и, в принципе, в первый же день меня приняли. До этого я работал в Expo Georgia уборщиком. Мы вар Тамар Зубиашвили, 19 წლის, სწავლობ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ფილოლოგიურ ფაკულტეტზე. Вар მესამე კურსის სტუდენტი, ხა გადავედი მესამე კურსზე და მეორე კურსზე, სანამ დავხურე მეორე კურსი, მუშაობდი მთელი წლის განმავლობაში გაერთიანებულ ტელეკომში სარეკლამო აგენტად. შესაძაც გადავხედე ჩემი ლექციების განრიგს, ეს არაფერში არ შემიშლი და მივხვდი რომ არაფერში არ შემიშლი და ხელს და ამიტომ გადავწყვიტე და მემუშავნა. თითქოს სტუდენტურ და საქმეს პროექტებში როგორდი მონაწილეობა, სადაც მიწევდა ზოგჯერ იყო იქ ხეების დასუფთავება, ტყის დასუფთავება და რაღაც. В основном мои друзья не понимали то, как человек моего возраста может пойти работать уборщиком в какую-то компанию, потому что, ну, это не популярно и не эстетично, наверное. Но мне было все равно, потому что я делал то, что я хотел делать. Бабушка ставатая в школаше. Чем все хелпас в харджависе, чем и профессииствис? ჩემი პროფესიული ცოდნიდან გამომდინარე, კომპიუტერის შეკეთება, გამოძახებით, რაღაც იქ ვიდეოს გაკეთება, ქსელის გაყვანა რაღაც და არასტაბილურია შემოსავალია და ჩემთვის საკმარისი ფული მაქვს, მაგრამ დამოკიდებული მაინც ოჯახს ვარ ამ შემთხვევაში. მშობლებისთვის აღარ მიწევს ყოველთვის იმის თქმა, რომ აი დედა ქსეროქსის ფული მჭირდება. Родители деньги брать было не очень хорошо для меня, по крайней мере. И я решил найти какую-нибудь кратковременную работу. Стипендия сацвиреб самсахურის გარდა და პლუს დამატებული ჩემი ცირე ხელფასი ძალიან მეხმარება აქ თავის შენახვაში. რამდენადაც მძიმე სამუშაოს ვასრულებდი, იმდენად კარგი ხელფასი არ იყო, ანუ ანაზღაურება. მაგრამ მაინც მიიღირდა მე, იმიტომ რომ სხვა საშუალება არ იყო, რომ სხვა განმემუშავა სადმე. Я доволен своей работой. У меня достаточно стабильная зарплата. Все, что я покупаю на свои деньги. Я считаю, что в жизни я, по крайней мере, на данный момент нашел свое место. Вот чай азрит студентури самшаоби, рагац моментчи каргия, им моментчи, ро студентების ახალისება ხდება ამ შემთხვევაში, მათ უჩდება საკუთარი შემოსავალი. Цілеплат უნდა მუშაობდეს ყველა მოზარდი ჯერი, იმიტომ რომ უკვე ახალგაზრდობიდანვე გამოიმუშავს იმ ადამიანმა, რომ ცხოვრებაში რაღაც თავის უნდა შექმნას, თავისი აკეთოს. უნდა იმუშაოს ყველა სტუდენტმა და უნდა ქონდეს თავისი შემოსავალი. ამას არაფერი ჭირია. პირველ რიგში სტუდენტმა უნდა ეცადოს, რომ კარგად ისწავლოს, ისთვისაც აი უნივერსიტეტში მისულის მიიღოს უნივერსიტეტისგან. Это ответственность. Ответственность за свои поступки. Учишься самостоятельности. Თავისუფალი დრო ცოტა ისეთი ის არის ფუფუნება, რომ იყვე, მაგრამ ძირითადად მეგობრებში, ოჯახის წევრებში. მეგობრებთან თამაში ინტერნეტში და მე პროგრამა ბიბლიოთეკაში ვატარებ თავისუფალ დროსაც. ამ სწავლის პერიოდში სტუდენტს არ აქვს თავისუფალი დრო. Если попытаться, то можно найти время для всего, для работы, и для учёбы, и для встреч с друзьями. Чем ცხოვრებაში არაფერს არ შევცვლიდი? Чем ცხოვრებაში არაფერს არ შევცვლიდი? Я бы ничего не поменял на сегодняшний момент. Макс ахтелингиоцнеба, эс ахтелингиоцнеба, чем профессия არის?
ოცნებები არ მაქვს, იმიტომ რომ ოცნებებს არ ვისახავ, იმიტომ რომ ოცნება თავიდანვე განცერულია აუხდენლად. ვისახავ მიზნებს. ჯერჯერობით აუხდენელი მიზანი მაქვს ერთი, ოცნება მაინც არ არის. სკუტერი უნდა ვიყიდო. მალე ვიყიდე. მაქსიმუმ თემთიჩი. ჩემთვის ტრანსპორტი ძალიან კარგი იქნება. ერთადერთი ლამაზი ცნება მაქვს, რომ ცხოვრებაში განვახორციელო ჩემი გეგმები რაც მაქვს და წინ წავწიო ჩემი კარიერა და კარიერული მომავალი. ჩემი ლექსების ციკლი გამოვიდეს. Наверное, у меня будет своя фирма. Я буду директором своей фирмы. И у меня будет собственная секретарша, наверное. Ко мне будут относиться как к человеку, который многого добился в своей жизни. У меня нет определенной мечты, у меня есть просто стремление в жизни добиться чего. Миндаро дамоукидебели виқо да марго иқо дамоукидебули ჩემს ოჯახში, ჩემს მშობლებზე, ამიტომ მე დღესაც ვეძებ სამსახურს და იმედია რამე გამოჩნდება. После того, как ты начинаешь работать, у тебя поднимается чувство самооценки. Ты чувствуешь себя более значимым. ნორმალურ სამსახურს ძებნა და შოუ ძებნა კი შეიძლება, მაგრამ შოუნა ძალიან ძნელია და ამიტომ ყველანაირ სამსახურს უნდა დათანხმდნენ, თუ ამის შანსი გამოუჩნდება. მიღებული გამოცდილება ძალიან მადგება ცხოვრებაში, მაგრამ უფრო გამომადგა მიღებული ხელფასი, რომელთაც სწავლის ქირა გადავიხად. Если ты не работаешь, если ты всегда думаешь о том, что ты всегда потом успеешь работать и потом успеешь зарабатывать деньги, а сейчас тебе надо развлекаться, то, скорее всего, так ты и проживешь свою жизнь.